Valerian Gunias Sakhelobis, Professor Sakhelmtsipo Theatrshi Vasil Chitanavas Jamtelobis gaumjobesebastan dakavshirobit Moriki Sakhvel mokmedo spektakli gaimarta. Poti Sakhelovnebos sasavleblis theatralur ganqopilobastan arsebulma sabavsho theatrma Argom Konkia zarmoadgina. Aghsanishnavia rom patara msakhiobebma pirveli Sakhvel mokmedo ghonisieba Batumshi benefitsiari bavshobistvis gamartes. Aseve Potshi shezghduli shesadzlobobebis mkone mozardebs daekhmarnen. ვითამაშეთ სპექტაკლი კონკია. ეს სპექტაკლი არის ფოთის სახელოვნების სასწავლებლის თეატრალური განყოფილების თეატრალური დასის საბავშვო თეატრი არგოს ერთ-ერთი ნაწარმოები. სპექტაკლი მიეძღვნა ვასო ჭითანავას, მოგეხსენება ჩვენ თეატრის თანამშრომელი, რომელიც მკურნალობას გადის თბილისში და შემოსული თანხა გვინდა ჩავრიცხოთ ბავშვების სახელით ვასო ჭითანავას დახმარების ფონდში. Ჩვენ უკვე მეორეჯერ ჩავატარეთ სპექტაკლი ფოჩი. ძალიან გვეხარია ყველას. დაგვესწრო წინათ ბევრი მაყურებელი. იმედი მაქვს, რომ ახლაც ბევრი იქნება. ძალიან მიხარია. იმედია ბევრი სტუმარი დაგვესწრება. დღეს ჩვენ ჩავატარეთ საბავშვო სპექტაკლი კონკია, სადაც მე შევასრულე დედინაცვლის როლი. ეს სპექტაკლი ფოჩი უკვე მეორეჯერ ჩატარდა. ეს სპექტაკლი არის საქველმოქმედო და ვეხმარები წრის თანამშრომელს. ჩვენ ჩავატარეთ უკვე სპექტაკლი მეორეჯერ ფოთში. ეს იყო საქველმოქმედო ხასიათის და ჩვენ ვეხმარებოდით თეატრის თანამშრომლებს. ამ სპექტაკლში მე ვითამაშე პრინცის როლი. პრინცის როლი მაყურებელს ეს ძალიან მოეწონა, ძალიან ბევრი ხალხი დაგვესწრო. ძალიან მომეწონა სპექტაკლი. კარგი იქნება თუ ხშირად ჩატარდება ასეთი სპექტაკლები. ეს იყო ძალიან ლამაზი სანახაობა და თუ კიდევ ერთხელ ჩატარდება, ძალიან კარგი იქნება. და ვუსურებ მათ დიდ წარმატებას. პატარა მსახიობები ამჯერად მაჩაბელას ფესტივალისთვის ემზადებიან. მოგვიანებით ოზონის ორის ფესტივალზე უნდა გამოვიდნენ, რომელიც საფრანგეთის საელჩოს ეგიდით იმართება. აღსანიშნავია, რომ არგოს მსახიობებმა ესპანეთის საერთაშორისო საბავშვო თეატრალურ ფესტივალზე მიიღეს მოწვევა.